მოგესალმებით კიდევ ერთხელ რეკლამის შემდეგ დავბრუნდით თქვენ უყურებთ რუიანს. ჩვენ შემდეგი სტუმრები კახა კუკავა თავისუფალი საქართველოს გიორგი ახვლედიანი დემოკრატიული მოძრაობა საომშვიდობისა ბატონებო მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას ბატონო კახა რა შეიცვალა ოპოზიციურ ფლანგზე იმის შემდეგ რაც ნაციონალური მოძრაობის როგორც თავად უწოდებენ საკუთარ თავს მთავარი ოპოზიციური ძალის რიგებში არის კიდევ ერთი დანაკლისი სახამშვიდობის ნინო ახო მოგესალმებით დაანკისი რამდენად არის ნაციონალური მოძრაობისთვის ეს ჯერჯერობით არ ჩანს იმიტომ რომ გიორგი ვაშაძე იქ რაღაცა გარკვეულ ჯგუფს კი ხელმძღვანელობდა სანამ შიდა პარტიული ლიდერი იყო მაგრამ რამდენად მას გაყვება ნაციონალური მოძრაობის ამორჩეველი რთული სათქმელია საერთოდ მე მეჩვენება რომ აი ეს ეგრეთ წოდებული ახალი სახეების თემა არის ცოტა ხელოვნური და არ მგონია რომ ამორჩევლისთვის მნიშვნელოვანი იყოს და გეტყვით რატო ის პრეტენზიები რაც ვაშაძემ წაუყენა ნაციონალურ მოძრაობას რომ კაბინეტებში ზიან ვიღაც ლიდერები და რაღაც შიდა პარტიული ამბები ეს საზოგადოებისთვის საინტერესო ჩემი აზრით არ არის საზოგადოებას აინტერესებს თემები დაწყებული ნაციონალურ მოძრაობასთან მიმართებაში დაწყებული გირგულიანიდან და დამთავრებული 26 მაისით და მე არ მომისმენია არც ვაშაძისგან და არც ხვებისგან ვინც წავიდნენ ნაციონალურ მოძრაობა რომ რაიმე სხვა აზრი ქონდეთ ამ საკითხებზე ისინი ქცულიან რომ გირგულიანის საქმე სწორად იქნა გამოძებული 26 მაისს რუსეთის ჯაშუშები დახოცეს 7 ნოემბერსაც რუსეთის ჯაშუშები დაარბიეს და ბაჩო ახალაია პოლიტპატიმარია თუ გიორგი ვაშაძეც ასე თვლის და იქ კიდე ახალი ათეული რო გამოაქვეყნეს ეგრეთ წოდებული რაში გამოიხატება მათი ნოვატორობა და მათი განმანახლებლობა ჩემთვის გაუგებარია ყოველ შემთხვევაში და საზოგადოების დიდი ნაწილისთვისაც მე ვფიქრობ ეს არის უფრო შიდა კლანური დაპირისპირება ვიდრე ახლა რაღაცა პოლიტიკური იდეოლოგიური ტიპის სხვადასხვაობა თქვენი აზრით აი ამ პროცესს რაც ახლა ნაციონალურ მოძრაობაში მიდის ხედავთ ასე ვთქვათ კვალს ან ნიშნებს იმისა რომ ხელისუფლება ეხმარებოდეს გარედან აი ამ გამოყოფას გარკვეული ტიპების იცით მე არანაირი მტკიცებულება ამისი არ მაქვს მაგრამ კი რჩება ასეთი შტაბეშტილება ეს არის ბიძინა ივანიშვილის ხელწერაც ასე ვთქვათ მისი ერთგვარი ჰობიცაა რომ თავისი ძალა დაანახოს ფინანსური ინსტრუმენტების გამოყენებით ნაციონალური მოძრაობის ლიდერებს თავისთავად კლიმატი არის ის ისეთი რომ გვაფიქრებინებს. კი, ნაციონალურ მოძრაობაში და ქართულ ოცნებაში ჩემი აზრით, რაც მე ამ ადამიანებს ვიცნობ და ძალიან ბევრ ძალიან დიდი ხანია ვიცნობ, ფულის გულისთვის თუ შეიყვან იქ და რაიმე მატერიალური დაინტერესების გამო, თორე ძალიან მიჭირს ახლა გავიხსენო და აგერ გიორგიმ თუ გაიხსენა და ამეხმარება ადამიანები, რომლებიც იქ აი ქართული ოცნების პროგრამა რო წაიკითხეს ან ნაციონალურ მოძრაობის პროგრამა და იმის გამო მოხვდნენ. უმრავლესობა ეს ადამიანები არის იქ იმის გამო, რომ თანამდებობა და ფული აინტერესებს, თუ ვერ დაინახეს თავისთავად გამსვლელ ათეულში თუ ოცეულში, ბუნებრივი და შემიიღეს სხვა კარგი შეთავაზება ბიძინა ივანიშვილისაგან ბუნებრივია რომ ეს ყველასთვის საინტერესო იქნება აბსოლუტურად კი ბატონო გიორგის აზრით გვინდა მოვისმინოთ ამ საკითხზე ეს პროცესი რაც ნაციონალურ მოძრაობაში მიდის თქვენი დაკვირვებით ტოვებს იმის შესაძლებლობას რომ ასევე გაგრძელდეს ანუ სხვებიც წამოვიდნენ ნაციონალური მოძრაობიდან თუ იზიარებთ იმას რომ ამ პროცესს ხელისუფლებაც ეხმარება გარედან საინტერესოა თქვენი შეხედულება როგორი ნაციონალური მოძრაობა სჭირდება ხელისუფლებას სრულიად ასე ვთქვათ დასუსტებული ბოლომდე თუ ნაციონალური მოძრაობა რომელიც რაღაც პოზიციებს მაინც ინარჩუნებს ოპოზიციურ ფლანგზე და ახლა მოგესალმებით მივესალმები მაყურებელს პირველი მინდა ვთქვა ერთმნიშვნელოვნად არ მიწინოთ ნამდვილად გულწრფელად მინდა ვთქვა რომ ცოტა ზედმეტია ორი დღის განმავლობაში ყოველდღიურ და ყოველწუთიერ რეჟიმში დილიდან საღამომდე იმაზე საუბარი რომ ნაციონალური მოძრაობა ვიღაცამ დატოვა. მერწმუნეთ ეს არ არის საზოგადოებისათვის ესოდე მნიშვნელოვანი საკითხი რომ ამდენი დრო ძალიან ძვირფასი დრო დაუთმოს ყველამ ამ თემაზე საუბარს. საზოგადოებისათვის ეს არ არის მნიშვნელოვანი. ვაშაძე წამოვიდა იქიდან 2 3 5 10 ვაშაძე წამოვა თუ არა. საზოგადოებისათვის ეს მნიშვნელოვანი არის ის რომ დაინახოს პროცესი შემდეგი მიმართულებით როგორ აგებს პასუხს ნაციონალური მოძრაობის ძალიან ბევრი კონკრეტული წარმომადგენელი რომელიც ყოფილი მაღალჩინოსანი იყო იმ დანაშაულებების გამო რომელიც მათ ჩაიდინეს რა წლის განმავლობაში ნუ ვინც არ ჩაიდინა რა თქმა უნდა იმას ხა პასუხი წარმოეთხოვება იმაძია საუბარი ვინც ეს დანაშაული ჩაიდინა და როდის აგებს ამაზე პასუხს როდის აგებენ პასუხს იმაზე რომ ადამიანები იყვნენ დახოცილნი ბიზნესები წართმეულნი და უამრავი პრობლემა. ეხლა აი რამდენიმე წუთის წინ ბატონი გია ბარამძე იყო ეთერში და ის საუბრობდა რომ ჩვენ რაც დანაშაული ჩავიდინეთო და რაც შეცნობები დაუჭირდო, იმითი ვაგეთ პასუხი რომ ხელისუფლებაში აღარ ვართო. არ არის ეს ასე. ხელისუფლებაში ყოფნა ან არჩევნების წაგება ინდულგენცია არ არის.
ეს არ არის ამ შემთხვევაში თავარი პასუხისმგება დანჩადენილ დანაშაულზე. როდესაც პოლიტიკურად წარუმატებელ ქმედებებს განახორციელებ, კი ბატონო, არჩევნებში რომ წააგებ, ეს არის ამის შედეგი, მაგრამ როდესაც სისხლისამართლებრივ დანაშაულებებს ჩაიდენ და 9 წლის განმავლობაში უზარმაზარ რაოდენობას დააგროვებ ასეთი დანაშაულებებისა, მხოლოდ ის რომ უკაცრავად არჩევნები წავაგე, არჩევნები და აი ბატონო, ეხა ოპოზიციაში ვარ და მოდით ეხლა აღარ მომთხოვოთ პასუხი ამ ყველაფერზე. ეს ძალიან არაადეკვატური. ბატონო გიორგი, ჩვენ ამ თემას ვეხებით ერთ-ერთი მიზეზით, იმის გამო რომ ჩვენ მოვიკვლიოთ რა ხდება ოპოზიციაში. კი, მესმის, აბსოლუტურად მესმის, უბრალოდ ძალიან ბევრია ნაციონალური მოძრაობისათვის ამაზე ამ დასაუბრებით თქვენთან მიმართებაში ერთი კონკრეტული საკითხი. თქვენ პრაქტიკულად საერთო ამორჩეული არ ყავთ, არ იკვეთებით. ამიტომ ბურჯანაძეს პარტიისთვის მაინტერესებს არის თუ არსებობს დასუსტება თუ არა ნაციონალური მოძრაობა. ნინო, თუ ამ შემთხვევაში თქვენ საუბრობთ NDI-ის კვლევით, მაშინ მოდით მე ჩემს აზრს გეტყვით, რომ ამ შემთხვევაში თქვენ არასწორ მონაცემებს ეყრნობით და ეყრნობით არა ობიექტური მიუკერძოებელი ორგანიზაციის მიერ ჩატარებულ კვლევას, არამედ კონკრეტული პოლიტიკური ორგანიზაციის ამერიკული დემოკრატიული პარტიის ერთ-ერთი ორგანიზაცია. არა, ნუ ამ კვლევებზე არის ბოლო ორი კვირა საუბარი, ხა რომელიმე სხვა კვლევას თუ მეუბნება, მაშინ დამისახელეთ, აბა რომელ კვლევაში არ ფიქსირდებით. მე გეტყვით, რომ ჩვენ დემოკრატიული მოძრაობა. თქვენ შექმნით ხა ეს თემა თავში ვითარებიანად, მე არ საუბარეთ მაგაზია ზუსტად, რომ დემოკრატიული მოძრაობა მე გარწმუნებთ, რომ ძალიან სერიოზული ოპოზიციური ფლანგის შესაძლებლად არ მოდის პარლამენტში. ის ხელისუფლების პასუხისგებლობის აღებაზე აღებისთვის მოდის პარლამენტში და ამას ჩვენ 2016 წლის ოქტომბერში ვნახავთ. და ნახავთ, როგორი ცადა დედამიწასავით გასხოვებული იქნება არჩევნების შედეგები და ეს კვლევები, რომელიც ამ ორგანიზაციებმა ეხა დადეს, ისევე როგორც ყველა არჩევნებზე მანამდე. რაც შეეხება ახლა როგორი ოპოზიცია უნდა ნაციონალების სახით ქართულოცნებას, ეს არის თავარი ამ შემთხვევაში. ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. მე ახალგაზრდა არ გამოურიცხავ, რომ ნამდვილად ბიძინა ივანიშვილის გარკვეული ხელი ერიოს ნაციონალური მოძრაობის ამ შემთხვევაში კონკრეტული პიროვნებებისათვის რაღაც ახალ-ახალი მოძრაობების შექმნაში. არ გამოურიცხავ, თუმცა არც მე არ მაქვს რაიმე დამადასტურებელი ფაქტი. რეალურად როთა, თუმცა ასევე ძალიან ლოგიკურად ჟღერს ის რეალობა, რომ იქ სერიოზული დაპირისპირება მიმდინარეობს ამ შემთხვევაში სიებთან დაკავშირებით და ვინ როდის ამოხდება ამ განლაგები და ღმერთმა უწყის. ალბათ კიდე მოყვება ვიღაცა უკმაყოფილოს ამდაგვარი რეაქცია. ქართულოცნებას კი სჭირდება, ერთმნიშვნელოვნად სჭირდება ნაციონალური მოძრაობა ოპოზიციაში. მას არ სჭირდება ჩვენნაირი ოპოზიცია ოპოზიციაში. იმიტომ რომ ჩვენნაირ ოპოზიციას, როდესაც ძალიან კონკრეტულ პასუხს მოსთხოვთ მათ ქმედებებზე, ვერ ეტყვის უბრალოდ ქართული ოცნება, რომ თქვენ ხართ კვლელები, თქვენ ხართ ბიზნესის მძარცველები, თქვენ ხართ ადამიანების ციხეში ჩამგდები და არაადეკვატურად აი დანაშაულებრივ პოლიტიკური ძალები. ამას დანარჩენ პოლიტიკურ სპექტს ქართული ოცნება ვერ ეტყვის. გასაგებია, მე ისევ დაგიბრუნდებით, გიორგი. როგორმე უნდა შეინარჩუნო? გასაგებია, ისევ დაგიბრუნდებით ამ შეკითხვას, რომელსაც ახლა დავსვამ ორივე თქვენგანთან მაგ შეკითხვა და კახათი დავიწყებ. არასაპარლამენტო ოპოზიციაზე მინდა გკითხოთ, თქვენ ცოტა ხნის წინ გამოხვედით, ასევე მოწოდებით გაერთიანების მოწოდებით, თუ კი არ გამორიცხავთ იმას, რომ ხელისუფლება ეხმარებოდეს პროცესს, თქვათ, ნაციონალურ მოძრაობაში გარკვეული ადამიანების იქიდან წამოსვლისთვის, არასაპარლამენტო ოპოზიცია, რომელიც არ არის ასეთი მდგრადი და არ იქნება ასეთი მდგრადი, თუ კი ბლოკი შეიქმნა, ხო? აქ გამოდის, რომ უფრო მეტი შესაძლებლობა აქვს ხელისუფლებას დაანაწევროს, ასე ვთქვათ, თუ კი ასეთი ბლოკი საერთოდ შეიქმნა, ხო? დიახ, რა თქმა უნდა, ხელისუფლებას აქვს კიდევაც ეს მუშაობა დაწყებული და მე შეგახსენებთ, რომ ბიძინა ივანიშვილმა არაერთხელ ღიად ტელესივრცეში პრესკონფერენციაზე დაანონსა, რომ აი მე ვისურვებდი, რომ ოპოზიციური პარტიები იყვნენ ესენი და ესენი და ჩამოთვალა. ანუ ის სქემა, რომელიც გიორგიმ დაიწყო და აღწერა, ნამდვილად ასე არის და ეს გრძელდება ასე, რომ მართველი პარტია უნდა იყოს ოცნება, მეორე ადგილზე სულ უნდა იყვნენ კრიმინალური ორგანიზაცია ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ მთავარ ოპონენტად ის წარმოაჩინოს და ყოველთვის დაემუქროს სამორჩეულს, თუ მე თუ წავალ, აი ისინი მოვლენ და შემდეგი კიდე მესამე ჩამკეტი უნდა იყოს ლოიალური პარტიები, რომლებიც არაკრიტიკებენ ხელისუფლებას სისტემურად, არამედ მეორე, მეხუთე, მეშვიდე ხარისხოვან ჩინოვნიკებს გააკრიტიკებენ. ეს არის მოცემულობა. რაც შეეხება გამოსავალს, მე მიმაჩნია, რომ ერთადერთი გამოსავალი არის მხოლოდ ის და ამას ყველა კოლევა მიუთითებს და ყველა წინა არჩევნების შედეგი მიუთითებს, რომ არასაპარლამენტო ოპოზიციას შეძლოს ამა თუ იმ ფორმით, საუკეთესო ფორმა რა თქმა უნდა ბლოკი იქნებოდა, თუმცა უკიდურეს შემთხვევაში ერთიანი მაჟორიტარი კანდიდატი
მომხრეთების წარდგენა მაინც და ამითი შეამციროს ქართული ოცნების შედეგები მომავალ პარლამენტში. მე გინც სკეპტიციზმი დაარქვით ამაზე, გინც ოპტიმიზმი, მაგრამ ზუსტად ვიცით ჩვენ, რომ 2016 წლის არჩევნებზე თუკი ოპოზიციური პარტიები დაახლოებით, რაც დღეს არის იმ კონფიგურაციიდან დაახლოებით, რაც ადგილობრივ ორჩევნებზე ქონდა იმ კონფიგურაციით თუკი წავდგებით, რა თქმა უნდა ეს ნიშნავს იმას, რომ 4 წლით გაგრძელდება ბიძინა ივანიშვილის მმართველობა. ეს ამაში ეხა ეჭვის შეტანა, მე ვფიქრობ ძალიან გიორგისთან აქვს პრაქტიკულად იგივე შეკითხვა. გიორგი, არა საპარლამენტო ოპოზიცია თემატურად, აი საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით, არა საპარლამენტო ოპოზიციამ გამონახა ერთმანეთთან საერთო ენა, მიუხედავად იმისა, რომ ერთმანეთისგან ძალიან განსხვავებული პარტიები არიან იქ, ხო? მაგრამ რა შეეხება ბლოკს, აი ხელის შემშლელი ფაქტორები ამ ბლოკის ჩამოსაყალიბებლად შეგიძლიათ გვითხრათ, რამაც შეიძლება არ მისცეს შესაძლებლობა ამ პარტიებს, რომ არჩევნებზე ერთად გავიდნენ? დიახ, მართალია, რომ ორი წლის განმავლობაში ძალიან წარმატებული აღმოჩნდა თანამშრომლობა საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვან შედეგსაც მივაღწიეთ იმ თვალსაზრისით, რომ ასეთ დონეზე საზოგადოებაში გააქტიურებული ეს საკითხი ჯერ არ ყოფილა და შესაბამისად ყველაზე მეტად თუ ოდესმე საქართველოში საარჩევნო სისტემასთან დაკავშირებით ამომრჩეველს ინფორმაცია ჰქონდა, ნამდვილად ეს დღეს არის აი ამ ორწლიანი ძალიან სერიოზული მოღვაწეობის ამ ინტერპარტიული ჯგუფის მუშაობის შედეგად. და ეს ნამდვილად წარმატებაა. რაც შეეხება პერსპექტივას, რომელიც უკავშირდება გაერთიანებას ბლოკის, რა თქმა უნდა, ეს არის პოლიტიკური პარტიების გადასაწყვეტი, პოლიტიკური პარტიების ინტერესი. პოლიტიკურ პარტიებს აქვთ დღის წესრიგები, ზოგი თვლის, რომ ამ შემთხვევაში იმისათვის, რომ მიაღწიოს კონკრეტულ შედეგს, ამისათვის საჭირო არის გაერთიანება, ამისათვის საჭირო არის დაბლოკება, კოალიციების შექმნა, თავისი ძალების გამსხვილება და არიან პოლიტიკური ძალები, რომლებიც თვლიან, რომ ისინი ამ შემთხვევაში ძალიან სერიოზულ თვითკმარ პოლიტიკურ პარტიებს წარმოადგენენ და ძალიან სერიოზული შედეგის დასადებად მათ საკუთარი რესურსების. აი თქვენ რომელ ნაწილს ეკუთვნით? დიახ, ჩვენ ვეკუთვნით სწორედ იმ ნაწილს, დემოკრატიული მოძრაობა და მისი ხელმძღვანელობა თვლის, რომ დემოკრატიული მოძრაობა არის თვითკმარი პოლიტიკური ძალა და მას შესწევს უნარი ძალიან სერიოზული შედეგი დადოს არჩევნებზე, თუმცა იმავდროულად ჩვენ ღიად დემონსტრირებულად გვაქვს გაჟღერებული საკითხი, რომ კონსულტაციები მაჟორიტარების შერჩევასთან დაკავშირებით ძალიან მნიშვნელოვანი თემაა. ჩვენ ჩართული ვართ ამ პროცესში და ყველანაირად გავაკვლევთ, შევეცდებით, რომ ეს მართლა რეალურ შედეგად იქცეს. როგორც ხედავთ, ხელისუფლება საარჩევნო სისტემის თვალსაზრისით მაჟორიტარული სისტემის ცვლილებას არაპირებს, ის ჩააგდებს სამშაბათ ამ კანონპროექტს, რაც იმას ნიშნავს, რომ ისინი სწორედ მაჟორიტარების მეშვეობით შეეცდებიან ხელისუფლებაში უმრავლესობის მოპოვებას. გიორგი, აქ არის ერთი ძალიან საინტერესო საკითხი. კი, კი, მაჟორიტარებთან დაკავშირებით. არ უნდა დაუხენოთ, შევეცადოთ, რომ ყველამ ერთად შევაჯეროთ და გამოკვეთოთ ძლიერი მაჟორიტარი, რომელსაც ერთი ასად გაუზრდით. აი აქ გამართოს ხელისუფლების მაჟორიტარი კანდიდატი. აი აქ მაქვს ზუსტად შეკითხვა, თავად ხელისუფლებაც არ მალავს, რომ ბევრგან იქნება მეორე ტური არჩევნების. აი მაჟორიტარებთან დაკავშირებით. თუ კი იქნება მეორე ტური გარკვეულ ოლქებში, ასეთ შემთხვევაში იმისთვის, რომ ხელისუფლება დაამარცხოს ოპოზიცია, მას დასჭირდება სერიოზული კოორდინაცია, ხო? შესაძლოა ყველა ხმას კონდეს გადამწყვეტი მნიშვნელობა. გამორიცხავთ იმას, რომ თქვათ, ნაციონალურ მოძრაობასთან მოგიწიოთ გარკვეული შეთანხმებების მიღწევა მეორე ტურის დროს, რომ ის ხმებიც წამოიღოთ იმისთვის, რომ თქვათ, ქართული ოცნების კანდიდატი დაამარცხოთ. გეთანხმებით, პოლიტიკური პრაგმატიზმი შეიძლება მაგმიმართულებით ნაბიჯების გადადგმას ითხოვდეს, მაგრამ პირდაპირ გეტყვით. დემოკრატიული მოძრაობის ამომრჩეველი გამორიცხულია, რომ გაგიჯდეს ყველა დემოკრატიული მოძრაობის ხელმძღვანელი და დაიწყოს იმის მოწოდება, რომ მეორე ტურში ნაციონალურ მოძრაობას დაუჭირეთ მხარეო, მერწმუნეთ, არც ერთი დემოკრატიული მოძრაობის ამომრჩეველი ამნაბიც არ გადადგამს. იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ამ შემთხვევაში ნაციონალური მოძრაობა, ეს იყო, არის და სანამ ეს პოლიტიკური ორგანიზაცია ასეთი ფორმით იარსებებს, იქნება დანაშაულებრივი ორგანიზაცია. შესაბამისად, მე პირდაპირ გეტყვით, ის რომ დღეს პოლიტიკურ ოპოზიციაში სერიოზულად ვერ ხერხდება ძალიან კონკრეტული ბევრი საკითხის შეთანხმება და ძალიან ბევრი კონკრეტული პოლიტიკური საკითხის შეთანხმება, არის უპირველეს ყოვლისა ნაციონალური მოძრაობის ბრალი. იმიტომ რომ ისინი არსებობენ დღეს და აქვთ პრეტენზია იყვნენ ოპოზიციაში, მაგრამ ამ ასე ვთქვათ, პოლიტიკური კონტექსტით ვიტყვი, კეთროვან ორგანიზაციასთან ურთიერთობა 90% ორგანიზაციასთან
ორგანიზაციებს, პარტიებს, საქართველოსი ოპოზიციურს არ სურს. ამიტომაც გეტყვით, თუ მეორე ტურში აღმოჩნდება ისე, რომ ქართული ოცნების და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენელი მოხდებიან მაჟორიტარობის კანდიდატები და გაერთიანებული დემოკრატიული მოძრაობის არც ერთი ამორჩეველი ნაციონალურ მოძრაობას მხარს არ დაუჭირავს. ქართულ ოცნებას, ქართულ ოცნებასთან მიმართებაში ჩვენ ნამდვილად არ გვექნება გაჟგერებული, რომ მოდით დაუჭიროთ მხარი ამ შემთხვევაში, ჩვენი პოლიტიკა მიმართულებით არ იქნება არც ერთ შემთხვევაში. ამორჩეველმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს. ამორჩეველი ნამდვილად არ გამოვრიცხავ, რომ შეიძლება რომელიმე ადამიანმა ეს გადაწყვეტილება მიიღოს, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი არ წავა და ნაციონალურ მოძრაობას არ დაუჭერს მხარს. მადლობთ. გიორგი ახვლედიანი იყო პირდაპირ ეთერში. მე ჩვენ გადავდივართ ვახტანგ ზაბირაძესთან, პოლიტოლოგთან, რომელსაც ვთხოვთ, რომ კვირა ჩვენთან ერთად შეაჯამოს ჩვენს აუდიტორიის, ჩვენი აუდიტორიისთვის. სამშვიდობისა, ბატონო ვახტანგ. მადლობა, რომ მობრძანდით, ბატონო ვახტანგ. მე მაინტერესებს ასეთი რამ. ორი დღის განმავლობაში ანალიზი კეთდება, რა ხდება ნაციონალური მოძრაობიდან ერთი კონკრეტული ადამიანის წასვლის გამო კი არა, ზოგადად ოპოზიციურ ფლანგზე და ერთ-ერთ ძირითად ოპოზიციურ პარტიაში შიგნით. და გამოითქვა მოსაზრება ამ სტუდიაშიც, მათ შორის, რომ არის ორადორის სიმძიმის ცენტრი, ორი პოლუსი, ერთი მიხეილ სააკაშვილი, მეორე ბიძინა ივანიშვილი და ყველაფერი მათ ირგვლივ ბრუნავს. და ყველაფერი, რასაც ეს ორი პოლიტიკოსი მოისურვებს, ისე დაალაგდება პოლიტიკურ სპექტრში. დაითანხმებოდით ამ მოსაზრებას? კიდევ ერთხელ მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის. ეს არის ჩემი აზრით სამწუხარო რეალობა დღეს რაც არის შექმნილი და ვფიქრობ, რომ ესეთი მოცემულობა გვაქვს დღეს სამწუხაროდ კიდევ ერთხელ ქართულ პოლიტიკურ სპექტრში ამ მათი ტოლი, ასე ვთქვათ, ლიდერები ფაქტიურად არ არის. რა განსაზღვრავს ამ შემთხვევაში მათ სიძლიერეს? ფინანსები თუ პოლიტიკური გამჭრიახობა? იცით, როგორ არის სიტუაცია, დალაგდა შეიძლება ითქვას თავისთავად. მოგეხსენებათ, რომ ნაციონალურმა მოძრაობამ შეძლო, რამდენად სწორად და რამდენად არა ეგ სხვა საკითხია, მაგრამ შეძლო, რომ შეენარჩუნებინა სტრუქტურა, შეენარჩუნებინა აქვთ, რა თქმა უნდა, ფინანსებიც და ორივე ერთად გავყავთ თავ ხარდამჭერებიც ასევე. რეალურად ყველა არჩევნება 2012-დან მოყოლებული დღემდე დაამტკიცა, რომ ნაციონალური მოძრაობა სხვა ოპოზიციურ ძალებთან შედარებით არის უფრო ორგანიზებულიც და უფრო მიზანმიმართულიც. ეს ამასთანავე ის, რომ რეალურად დღესაც კი ყოფილი პრეზიდენტი წყვეტს საკითხს იმის შესახებ, თუ აჟღერებს ყოველ შემთხვევაში ინფორმაცია მოდის, რომ აი ახალი სახეები გვჭირდება, ასეთი გვჭირდება, რომ ძველი გუნდი უნდა წავიდეს. ანუ ფაქტიურად ნაციონალურ მოძრაობის ლიდერი დღეს ისევ არის პრეზიდენტი სააკაშვილი. მეორე მხარე, რასაც შეეხება ქართულ ოცნებას, ეს არის ის გუნდი, რომელმაც ნაციონალური მოძრაობა დაამარცხა, მოვიდა ხელისუფლებაში. მართალია, ივანიშვილი წავიდა ხელისუფლებიდან, მაგრამ როგორც ჩანს და ესია, მისი გავლენა დღეს გაცილებით ისევე ისეთივია იმ გუნდზე, რომელსაც ქართული ოცნება ჰქვია, როგორც იყო 2012 წელს. რამდენად ერევა ის კონკრეტული გადაწყვეტილებების მიღებაში, ეს საკითხია. მე არ ვლაპარაკო მხოლოდ, ასე ვთქვათ, რაღაც გამოკითხვებით. საზოგადოებაში და მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობა ამ ორ ლიდერს აღიქვამს დღეს ამნაირად. სამწუხარო ეს იმიტომაც არის, რომ ორივენი პოლიტიკის გარეთ არიან, ანუ პოლიტიკურ ველში არ ტრიალებენ. ქართულ პოლიტიკურ გულისხმობ. სააკაშვილი უკრაინურ პოლიტიკაში ჩართვას გეგმავს, თუ არის უკვე ჩართული. ივანიშვილი საერთოდ განერიდა პოლიტიკას. მიუხედავად ამისა, ისინი რეალური ლიდერები არიან, როგორც ქართული ოცნების, ესე ნაციონალური. ბატონო ვახტანგ, აი ამ ველზე, აი თქვენს იზიარებთ ამას, რომ ორი მთავარი ფიგურანტია ქართულ პოლიტიკაში, რომელიც ქართულ პოლიტიკაში ასე ფორმალურად ჩართული არ არის, ხომ? ესე იგი, აი ამ ველზე რომ შემოვიდეს ალტერნატივა, რა არის ამისთვის საჭირო თქვენი აზრით?
ძალიან რთულია რომ ამ ველზე ყოველ შემთხვევაში 2016-ში ვინმე შეაბიჯოს და ვინმე გახდეს ასე ვთქვათ მესამე მხარ წარმოუშვას. ძალიან კარგი იქნება, მივესალმებოდი ასეთ გადაწყვეტილებას ან ასეთი ფიგურის გაჩენას, მაგრამ სამწუხარო ისევ რეალობაა რომ 2016 წლის არჩევნებისათვის ამის მოლოდინი ნაკლებია. როგორი უნდა იყოს ეს კაცი? იცით როგორ გითხრათ, დღევანდელი სიტუაციიდან გამომდინარე ახალი იდეის შემონტანი ფაქტიურად არავინ არ არის. ყველა ოპოზიციური პარტია თუ გადავხედავთ ზოგ ასპექტს, ან მიყვება იმას რომ ქართულ მოცემამ რაღაცები ვერ გააკეთა და უნდა გააკეთოს, ოპოზიციას გულისხმობ. ან მეორე ნაწილია, რომელიც ამბობს რომ თუ მოვალ ჩვენ ხელისუფლებაში ჩავხოლოთ ნაციონალურ მოძრაობას. აი დაახლოებით ესე იყოფა ამ სპექტს მიღმა არსებული ოპოზიციური სპექტრი. შესაბამისად დღეს მოთხოვნილება რაღაც ახალ იდეაზე თითქოს არ არის და არც ჩნდება. და თუ ლიდერი უნდა გაჩნდეს, მაშინ გაჩნდება, როდესაც საზოგადოებაში დაიწყება ასე ვთქვა დიფერენცირება. მე ვარაუდობ, რომ ახალი ყოველ შემთხვევაში ესე გონია, თუ ასეთი ლიდერი გაჩნდება, ალბათ 2020 წლისთვის, როდესაც ეს არჩევნები გადაევლეს. შეიძლება ვცდები, მაგრამ გონია რომ ამ ეტაპზე ეს გამოიწვია. მაშინ ასე დავსვათ საკითხი, რა პერსპექტივა რჩება იმ პოლიტიკური პარტიებისთვის, რომლებიც არათუ არიან ამ ორბიტებს მიღმა, არამედ ახლა ცილდებიან ამ ცენტრს. მაგალითად, როგორც არის ნაციონალური მოძრაობის შემთხვევაში გირჩი და ჯერ არ შექმნილი ბაშაძის გაერთიანება და ქართული ოცნების შემთხვევაში ვთქვათ რესპუბლიკური პარტია და თავისუფალი დემოკრატები. ესე გამოდის, რომ ეს ორი ცენტრი და მათი ლიდერი, ორი პოლიტიკოსი, თუ კადრს მიღმა, ესე იგი მოქმედი პერსონები, რა სივრცესაც დაუთმობენ და მოუსაზრავენ მათ, მიიღებენ მხოლოდ მას, მათ კეთილნებაზეა დამოკიდებული რა მოხდება მათ თავს? არა, ეს ასე არ არის. მე შემიძლია ვთქვა, რომ დღეს პოლიტიკური სპექტრი არის სამ ნაწილად, ჩემი აზრით, გაყოფილი. პირველი ნაწილი ეს ორი პარტია, რომელთაც გარანტირებული აქვს 5%-იანი ბარიერის გადალახვა. შემდეგ მოდის პარტიათა ჯგუფი, 6-7 პოლიტიკური ორგანიზაცია, რომელთაც აქვს შანსი ამ ბარიერის გადალახვის, და შემდეგ პარტიათა დიდი ჯგუფი, ყოველ შემთხვევაში სახელების დიდი ჯგუფი, რომელთაც ამის შანსი არ აქვს. აი ესე შეიძლება დღეს პოლიტიკური სპექტრი დავყოთ. თქვენ რასაც ლაპარაკობთ, აქ არის ასეთი რამ. მე ვერ გეტყვით გირჩზე და მით უმეტეს ვაშაძეზე, რომელმაც ეს დღეებია გააკეთა განცხადება და როგორ რა რესურს შემოიტანს, რა რესურსი აქვს მას, გდებავთ ადამიანური, გდებავთ ფინანსური, არ ვიცი. ამბობს რომ ამბობს რომ აყალიბებს მოძრაობას, თუმცა მგონია რომ უკვე ძალიან გვიანია ახალი ასე ვთქვათ პოლიტიკური ორგანიზაციის შესაქმნელად, ვერ მოესწრება არჩევნებამდე ეს. რაც შეეხება გიდს, შეიძლება მათ მხარდამჭერები ყავდეთ, მაგრამ მე არა მგონია რომ ეს არც ერთი ეს პარტიები არ ხვდება აი ამ ასე ვთქვათ ჯგუფში, რომელსაც შანსი აქვს 5%-იანი ბარიერის გადალახვის. გირჩი გარდა იმისა რომ თქვა რომ გამოვეყავი ნაციონალურ მოძრაობას, თქვენ ვერ მეტყვით ვერც ერთ ისეთ არგუმენტს ან მათი მხრიდან წამოსულ იდეას, რომელიც მათ ნაციონალებისაგან განასხვავებს. ისინი გაჩუმდნენ, ანუ დუმილია ეს რომ ისე აქტიურად აღარ გამოდიან პლენარულ სხდომებზე, იქნება თუ ტელევიზიაში, როგორც გამოდიოდნენ დაუშვათ მაშინ, როდესაც ნაციონალური მოძრაობის წევრები იყვნენ. ეხლა უბრალოდ დუმილის რეჟიმში არიან და დუმილია ის არგუმენტი თუ იდეა, რომლის გამოც მათ ხმა უნდა მიცენ, არ მესმის ეს. რაც შეეხება დანარჩ აქეთ მხარეს, რესპუბლიკელებსაც და თავისუფალ დემოკრატებსაც, მათ აქვთ პარტიული სტრუქტურა, ერთსაც და მეორესაც. გარდა ამისა არსებობს რაღაც მონაცემები, დაუშვათ იგივე 2010 წლის მონაცემები, 2008 წლის მონაცემები, როდესაც ისინი დამოუკიდებლად ღებულობდნენ არჩევნებში მონაწილეობას. დამარცხდნენ, მაგრამ ღებულობდნენ მონაწილეობას. ანუ მე ამით იმის თქვა მინდა, რომ მათ სტრუქტურები გააჩნიათ ამ ორისაგან განსხვავებით. გარდა ამისა, ერთი წუთით დავასრულებ, იმიტომ რომ
ლაპარაკი არის ელექტორატზე, ქართული ოცნების კოალიციის რეიტინგი მნიშვნელოვნად დაეცა. ანუ გაჩნდა ადამიანების მასა, რომელთაც აქვთ, რომელთაც გულასრულებულნი არიან ქართულ ოცნებაზე. აი ეს ის ნაწილია, რომელთაც ივანიშვილი ან კი არ გამოუყოფს, ასე ვთქვათ, ამ პარტიებს, რომ ამათ მიცემ ხმა, არამედ მათ მასზეა დამოკიდებული საქმიანობაზე, წაიყვანენ მიზი და მე თუ არა ქართული ოცნების გულაცხრებულ ამომრჩეველს გადაიბერებენ თუ არა თავის მხარეს. იქიდაც სხვათა შორის ეგ ვარიანტია. არის ალბათ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი ამომრჩეველი, რომელსაც დღეს ნაციონალური მოძრაობა ისე აღარ იზიდავს, ხო? ანუ ეს ნაწილია, რომელიც გირჩმა და შემდეგ ახალმა პოლიტიკურმა ცენტრმა უნდა მიეზიდოს. აი ეს არის და ერთი შეკითხვა დაგვრჩა კიდევ თქვენთან. Ну, варіанти ასეთია, რომ მოიგებს რომელიღაც პოლიტიკური ძალა არჩევნებს, ან მარტო, ან კოალიციურად დააკომპლექტებს, ასე ვთქვათ, მთავრობას, მაგრამ ეს სულაც შეიძლება არ იყოს მთავარი ამ ყველაფერში. ფიქრობთ თუ არა, რომ მომავალი ხელისუფლების მთავარი პრობლემა იქნება სუსტი ლეგიტიმაცია? ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი და ჩემი აზრით ყველაზე სახიფათო გახლავთ სწორედ ის, რასაც თქვენ ბრძანეთ. პირველ რიგში სუსტ ლეგიტიმაციაში გულისხმობ იმას, რომ ამომრჩევლის რა რაოდენობა მივა არჩევნებზე, ანუ თუ ამომრჩეველი არჩევნებზე არ მივიდა, ლეგიტიმაცია ზოგადად არჩევნების დადგება კითხვის ნიშნის ქვეშ. მეორე საკითხი არის, როგორი იქნება, როგორ გამოიმარჯვებს, ანუ რა რესურსით შევა ლიდერი პარტია პარლამენტში. ამასაც აქვს საკმაოდ დიდი მნიშვნელობა და როგორ გადანაწილდება ხმები დანარჩენ პოლიტიკურ სპექტრზე. განსაკუთრებით აქ ლაპარაკი არის, ხედულობაში მაქვს პროპორციული სისტემა. მაჟორიტარებში ასე თუ ისე მაინც მოგწონს თუ არ მოგწონს, მაინც დალაგდება სიტუაცია. იქნება რა თქმა უნდა მეორე ტური, მაგრამ მეორე ტურში იქნება ძირითადად, ჩემი აზრით, მაინც ხელისუფლებასა და ოპოზიციას შორის დაპირისპირება. არ ამგონია, რომ გარდა ასეთ გარკვეული გამონაკლისისა, ოპოზიციური კანდიდატები დაუპირისპირდნენ რომელიმე საარჩევნო ოლქში ერთმანეთს. ამიტომ მაჟორიტარში ფაქტიურად პრობლემა არაა, აი პროპორციულში პრობლემა გაჩნდება. იმის და მიხედვით თუ რა პროცენტს მიიღებს მართველი მომავალში არჩევნების შემდეგ გუნდი, რა პროცენტს მიიღებს, აი ეს იქნება მნიშვნელოვანი. გმადლობთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. გმადლობთ საინტერესო საუბრისა და ანალიზისთვის. კონსტიტუციონალისტი ვახტანგ ძაბირაძე იყო ჩვენი სტუმარი. დღევანდელი რუიანი ამით დასრულებულია. ჩვენ გემშვიდობებით ორ შაბათამდე მომავალ შეხვედრაზე. მადლობთ.